ნაციონალურ მოძრაობაში რა თქმა უნდა აღმოჩნდნენ ვირთხები, გაიქცნენ იქ სადაც გარბიან ხოლმე, როგორც ეს ვირთხები და მე ისევ გამორბიან და მე ისევ გარბიან ხოლმე. არსებობენ ადამიანები, რომლებიც გარკვეულ სტრუქტურას ქმნიან, პარტიულ სტრუქტურას, მაგრამ ძალიან ბევრი ადამიანი ნაციონალურ მოძრაობაში, ჩემი ჩათვლით, არის ადამიანი, რომელიც იდეის გამო იქ და ღირებულებების გამო არ იმოქმედებს ამაზე არანაირი ზეწოლა, არანაირი დაშინება, არანაირი